Peter Razenti, და CKF Custom Knife Factory-ის თანამშრომლობით დამზადებული SNAFU 2 მოდელი. მხოლოდ 400 ცალიდანა გააკეთეს. საკმაოდ საინტერესო მოდელი, უბრალოდ შეხედეთ ეს რა სილამაზეა. ძირითადი ტექნიკური დეტალები ამდანის. გაშლილ მდგომარეობაში დანაა 22.4 სანტიმეტრი. დაკეცილ მდგომარეობაში 12.7. დანის ფოლადის სიგრძე 9.7 სანტიმეტრი. ფოლადია M390. ფოლადის სისქე 4 მმ. და საერთო წონა 156 გრამი. ეს ფლიპერი არის პაჩევნიკებზე. ორივე მხარე დანის სტრუქტურის, დანის ჩარჩოსი თუ ჩონჩხის, ეს მთლიანად არის მაღალხარისხიანი ტიტანიუმის. ყველა ნაწილი აბსოლუტურად მაღალხარისხოვანი, ძალიან საინტერესო დიზაინის დანა. პიტერ რეზენტის კოლაბორაცია და თანამშრომლობით მხოლოდ 400 ცალი გამოუშვეს ეს დანა. ძალიან რთულია ამ მოდელის შოვნა, რადგან დიდი პოპულარულობით სარგებლობდა და ეგრევე, ასე ვთქვათ, გაიყიდა. პლუსი ამ დანის, რაც მე ძალიან მომწონს, გახსნა მექანიზმი, სასწაულია, ძალიან კარგი შეგრძნებაა ხელში, ძალიან კარგად ზის ხელში ნებისმიერ პოზიციაში. ძალიან, ასე ვთქვათ, აი, ლამაზი დანა არის, ძალიან სექსუალური დანა, ისე აგრესიულადაც გამოიყურება, ძალიან აგრესიული შეხედულობაც აქვს, ისეთ ტერმინატორის, ასე ვთქვათ, შეხედულობაზე დგას დანა. მაგრამ თავისი რაღაც სილამაზეც, სხვანაირი ესთეტიკური სილამაზეც გააჩნია. უყურებ ამ დანას, ასე ვთქვათ, და ქსიამოვნებს. დადებ, დაკეცავ, ისევ გინდა აიღო ხელში, გახსნა, შეხედო, დაკეცო. რაღაც ესეთი უნიკალური მოდელი არის. აქ პიტერ რეზენტის ავტოგრაფი. ძალიან საინტერესო პოკეტ კლიპს და ჯიბის კლიპსა გვაქვს, საუკეთესო დიზაინის. მე ვიტყოდი, ჯიბის კლიპსების მსოფლიო ჩემპიონატი თუ გამოცხადა და აი ეს იმსახურებს პირველ ადგილს. ეს არის ყველაზე კარგი პოკეტ კლიპსა იმით, რომ სისქე დაახლოებით 0.5 სანტიმეტრი, საკმაოდ გრძელი, ჯიბეში ზის კარგად, ჯიბეში ჯიბიდან არ ვარდება, არ ხტება მარტივად, და პოკეტ ამ ჯიბის კლიპსებზე ბევრს ვაკრიტიკებ, რადგან 10-დან 9 დანას თუ 8 დანას თუ არ უვარდა, უბრალოდ არაპრაქტიკული კლიპსა აქვს. ამათ ამ დანაზე CKF-მა ნამდვილად სასწაული ჩაიდინა, რომ ყველაფერი არამხოლოდ კარგად დიზაინი აქვს ამ დანას, როგორც იდეაში, თვითონ როგორც გააკეთეს და როგორც ააწყვეს ეს დანა, ყველა დეტალი იყო გათვლილი და საკმაოდ კარგად გათვლილი. ძალიან მომწონს და ძალიან საინტერესო მოდელია. მინუსები ამ დანის. რა შეიძლება, რისი გაუმჯობესება შეიძლება კიდევ? უპირველეს ყოვლისა, მე რაც მომხდა თვალში, მე-20 თუ 25 თუ 30 ფლიპი იქნება და გახსნა ამ დანის, რომ უკვე თითისრიალებს. როდესაც წინა ვიდეოებშიც თქვენ თუ გახსოვთ, როდესაც დაახლოებით 100-120 გრადუსი გვაქვს ფლიპერ ტაპთან თითის შეხება, კარგი არის, რომ რაღაც გარკვეული ჯიმპინგი იყოს თვითონ ფლიპერ ტაპზე, ხრახნები. შემდეგ უფრო კარგად აჯდება თიც და უფრო მარტივად იხსნება, გაზეთილიც რომ კონდეს თითი, გაოფლილიც, უბრალოდ სველი მარტივად. თქვენ თუ გახსოვთ ელიშევიჩის მოდელი,
აქ ჩვენ გვაქვს საკმაოდ საინტერესო ხრახნილი ფლიპერზე, არასდროს ამდანაზე არ გამსრიალებია თითი, როდესაც მისი გახსნა მინდა. იმიტომ რომ ედება კარგად ეს ხრახნები ზუსტად მაგიტომ იყო გაკეთებული. მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 100 გრადუსი გვაქვს აქ კუთხე ფლიპერს და დანის ზურგთან შეხებაზე. კარგი იქნებოდა გაეთვალისწინებინათ ეს, რადგან პიტერ ესენტის ხელნაკეთ ვერსიაზე ამ დანის, თავისი ხელნაკეთი, თავისი ბრენდი, პიტერ ესენტი Custom Knives. იქ ჩვენ ხვდება ხრახნილები ამ ადგილას, წინა მხარეს ფლიპერისას და დარწმუნებული ვარ, იმ დანაზე ეს პრობლემა არ იქნებოდა. ეს ერთი, ასე ვთქვათ, პატარა მინუსი, დიდი მინუსი სტრუქტურული ან დიზაინის მხრივ ამ დანას არაფერი არ აქვს მშვენივრად და სასწაულად არის აწყობილი. მომწონს ის, რომ ერთ ჩარჩოში, ტიტანიუმის ჩარჩოში ზის ეს დანა, ანუ ორ ნაწილად არიშლება. თუ ამ დანის დაშლაგნებავთ მთავარ პივოტ ჭანჭიკს მოხსნით და მთელ შემდეგ თვითონ მთლიანად დანის ეს ფოლადი თავის ორი პაჩევნიკით ძრება და ისევ შეგიძლიათ ააწყოთ ამ დანას. აგრეთვე მოყვა დამატებითი ნაწილები, დამატებითი კლიპსა, ჭანჭიკი პივოტის მთავარი და ეს პაჩევნიკები. ბევრი მწარმოებელი ამას არაკეთებს და ძალიან კარგია, რომ ასე დეტალურად მიუდგნენ ყველაფერს. და საბოლო მცირე კრიტიკა აი ამ ხრახნებს დანის ზურგზე, ხერხემალზე. ეს ხრახნილები თუ დააწვებით და რაღაც ისეთი სამუშაო გაქვთ გასაკეთებელი, რომ გჭირდებათ ასეთ მდგომარეობაში ქონდეთ დანა, ეს გარკვეულ დისკომფორტს გიქმნით და ინახეთ, გიტოვებთ ასეთ დროებით ასეთ დისკომფორტს და ასეთ მარკინგებს თითზე. კარგი იქნებოდა, რომ ეს დაემუშავებინათ, აი ეს კუთხეები, რაღაც ბასრი კუთხის შეგრძნება აქვს და ცოტა უფრო რომ დაემუშავებინათ და ოდნავ დაემრგვალებინათ, კარგი იქნებოდა. საბოლოოდ ჩემი შეფასება, ძალიან კარგი დანა, ძალიან კარგი იდეაა და ძალიან მომწონს. დამზადებულია რუსეთში პიტერ რასენტის დიზაინით.